მოგესალმებით, ჩვენი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ლელოს ორგანიზაციის შიდა ქართლის ახალგაზრდული ფრთის ყოფილი თავმჯდომარე და ამჟამად წევრი გიორგი მელაძე. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობას გიხდით ჩემ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა ლევან, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ძალიან მიხარია და სასიამოვნოა რომ ჩვენ რეგიონს კიდევ ერთი ახალი ობიექტური ტელევიზია შეემატა თქვენი სახით. უღრმესი მადლობა. დავიწყებ პირველივე კითხვით თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, შიდა ქართლში კონკურენცია როგორია? ვინ გაუწევს ქართულ ოცნებას კონკურენციას? Am მეტნაკლებად ვიცით მერობის კანდიდატურებთან დაკავშირებით ინფორმაცია არის გავრცელებული და რას ფიქრობთ ვინ იქნება უფრო წარმოსაჩენ. Ну, დავიწყოთ იქიდან რომ ისეთი სპეციფიკა აქვს გორს და გორის მუნიციპალიტეტს ზოგადად რომ და ისე გადანაწილდა პარტიების რაოდენობები რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანი გარემო გვექნება წელს გორში თვითმმართველობის არჩევნებზე. Gaharias partia daemata am qualifies da Gaharias zalaufrebis shesakheb mitumetes gorshi qualifies kargat aris snobili qaws Gaharias sakmaut tsoniani gundi ase ro vtkat gorshi ratkmaunda kartuli otsneba samtavroboa da amastanave nu Lado Khinchegashvilis faktori rogorc pirovnebis zalyan didia aseve arian მეტნაკლებად დიდი პარტიები, რომელსაც მე ვთვლი, რომ შედეგის გარკვეული შედეგის აღება შეუძლია, რაც შეიძლება საბოლოო ჯამში გადამწყვეტით კი აღმოჩნდეს. ახლა შექმნილ პარტიებს თუ აქვთ რაიმე შანსი, რომ თუნდაც საგრებულოში დაიკავონ რაღაც გარკვეული მანდატები? რამდენიმე მანდატის აღების შანსი, რა თქმა უნდა, აქვთ. მაგალითად ლელოსა ძალიან ძლიერი გუნდი ყავს გორის მასშტაბით, ზოგადად შიდა ქართლის მასშტაბით და მათაც ექნებათ რეალური შანსი და გვექნება რეალური შანსი იმისა, რომ გარკვეული ადგილები დავიკავოთ საკრებულოში. წინაარჩევნებზე დაახლოებით რამდენი პროცენტი? წინაარჩევნებზე დაახლოებით 3% ავიღეთ, მაგრამ ნუ კარგად მოგეხსენებათ, როგორ გარემოში ჩატარდა არჩევნები. ამ შემთხვევაში 3%-ით რამდენი შეიძლება შევიდეს? თან მითუმეტეს გაერთიანების შედეგად, ოპოზიციური გაერთიანების შედეგად გარკვეულწილად დამეთანხმები ლელოს ორგანიზაციამ და არა მხოლოდ ლელომ, პარტიებმა დაკარგეს ამომრჩევლები. რა თქმა უნდა, მაგრამ მაგას აქვს ორი დადებით და უარყოფითი მომენტი. ზოგმა დაკარგა, ზოგს მოეწონა და შემოერთა, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ, ლელოს ჯერ არ გადაუწყვეტია რავისთან გაერთიანება. ლელო ოპოზიციურ სექტორსაც გამიჯნულია თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით, ბევრ სხვა რაღაცას დამხვდებიან, მაგრამ ლელოს ბოლომდე არ აქვს გადაწყვეტილი, ხვალ ზოგადად ოპოზიციურ ერთობას დაუჭერს მხარს თუ არა. ასე რომ ეს ჯერ განჯის საკითხია და როცა იქნება, თუ იქნება ლელოს მხრიდან მზაობა, რომ გაერთიანდეს, შემდეგ შეგიძლიათ ეს კითხვა დამისვათ და ამომწურავად გიპასუხებთ. ოპოზიციის გაერთიანების შემთხვევაში რამდენად წარმოგიდგენიათ გიორგი გახარიას ფაქტორი ნაციონალური მოძრაობის გვერდით? ვერ გეტყვით მაგას სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ იმდენად აი პირდაპირ ვიტყვი რა, იმდენად უნამუსობა იქნება რომ გიორგი გახარია ნაციონალური მოძრაობის გვერდზე დადგეს, მასთან ერთად დაუპირისპირდეს ქართულ ოცნებას, რომ არ მგონია უბრალოდ ის ესე ხალხში თავს არ გაიმასხარავებს. ძალიან მეეჭვება რომ კოალიციაში შევიდეს. გუბა სანიკიძის მაგალითი ავიღოთ. ბევრი ადამიანის, ბევრი ოპოზიციური ესმის. ნათელაშვილის ფაქტორი, რომელიც ამდენი წელი ნაციონალურ მოძრაობას. მარტივად გეტყვით, არც გუბა სანიკიძეს და არც შალვა ნათელაშვილს არ ქონია იმ ხელახვადარჭერა, როგორც გიორგი გახარიას აქვს დღეს დღეობით. გიორგი გახარიამ რომ ეს პოლიტიკურად არაპოპულარული ნაბიჯი გადადგას, რომ მიხეილ სააკაშვილისთან რამე კავშირში შევიდეს, ეს გახარიას იმ მომხრეებისთვის, რომლებიც იყვნენ ოცნებაზე გაბრაზებულები და მაგიტო არიან გიორგი გახარიასთან, არ უნდათ ნაციონალები და წავიდნენ გახარიასთან, რომელიც დაახლოებით 10-15%-ია. არსებობენ ადამიანები, ვინც მერყევობს, ვინც გიორგი გახარიას მიცეს თუ არა ხმა. შესაბამისად, გახარიასთვის სააკაშვილთან დაკავშირება იქნება პოლიტიკური მკვლელობა.
მაგრამ თვითმკვლელობა უკვე. თვითმკვლელობა, კი. თვითმკვლელობა და ნუ რა ვიცი, არა, მაგრამ არაფერს არ გამოვრიცხავ ისეთი პოლიტიკური ვითარება გვაქვს ამ წლების განმავლობაში, რომ შეიძლება ეგეც მოხდეს. მაგრამ ნუ წარმოუდგენლად მიმაჩნია. გასაგებია. ვლადიმერ ხინჩეგაშვილის კანდიდატურაზე მინდა რომ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ, როგორ ფიქრობ? შეუძლია თუ არა კარგი ქალაქის მერი იყოს? იცით რა არის ლევან ლადო ხინჩეგაშვილი. გარდა იმისა, რომ არის მსოფლიოს, ევროპის ოლიმპიური ჩემპიონი, არის უაღრესად წესიერი, პატიოსანი, კარგი ადამიანი. კარგი მეგობარი, კარგი შვილი, კარგი ძმა. რავი, აი გამორჩეული გორელი რა. ნუ ჩვენ თაობაში თუ ვინმეზე ითქმის, რომ არის გამორჩეული გორელი, არის ვლადიმერ ხინჩეგაშვილი. რა თქმა უნდა, ეს ცალსახაა. და არაზდროს არ ყოფილვარ მე ის ადამიანი, რომ რაღაც პოლიტიკური ქულების ან დივიდენდების გამო ვიღაცები მექო ან მეძაგებინა. არა, მერთმა დამიფაროს. მაგრამ აქ არის გასათვალისწინებელი ფაქტორი. ქართული ოცნება სისტემა თვითონ. როგორც ნაციონალების დროს, ისევე ეხლაც, ინდონეზია ჩამომპალი, რომ არ მგონია ლადო ხინჩეგაშვილმა, როგორც ერთმა პიროვნებამ, რამე რადიკალურად შეცვალოს ქართული ოცნების თუნდაც ადგილობრივ მართვის სტილში. თუმცა პიროვნულად წარმატებას უსურვებდა, ვიცი, ლადო იმ კაცურ სახეს აუცილებლად შეინარჩუნებს, რაც დღეს აქვს, დღესდღეობით. ჩამომპალი სისტემა აღხსენდა. დიახ. განგვიმარტო, რა შემოიხატება ჩამომპალი სისტემა. მაგალითად, წელს ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ დღემდე დევს შეგიძლიათ გადაამოწმოთ პროკურატურაში საქმე, რომელიც რა თქმა უნდა ძიებაში არ არის შესული, იქიდან გამომდინარე, რომ მერს ეხება ეს. ჩვენ პოლონურმა კომპანიამ არც ამის სახელი არ მახსოვს, მაგრამ შეგიძლიათ მოიძიოთ და მიხვდებით, რომ სიმართლეს ვამბობ. გორის მუნიციპალიტეტის მერიას გადმოურიცხა თანხა დაახლოებით 32.000-დან 35.000 ევრომდე. და ამ თანხით უნდა მომხდარიყო სოფელ ტინისხიჩი ბაღის შენებლობა. Ну, რა თქმა უნდა, ტენდერებს გარკვეული ვადა აქვთ. ამ ვადაში ვერ მოხერხდა და ეხლაც არ არის აშენებული. დოლარი ლარის დევალვაციის გამო ეს თანხა დაკონვერტირდა და არ შესრულებული საქმის გამო მოითხოვეს პოლონელებმა ამ თანხის უკან დაბრუნება. ეს თანხა რომ დაკონვერტირდა, უკარო გადააგზავნეს თანხა მერიიდან, სადღაც 30-დან 50.000 ლარამდე ზარალი ნახა ბიუჯეტმა. ბიუჯე, ეს ერთი ფაქტი. მეორე ფაქტი, თქვენ კარგად ეს არასახავს მთლიან ერთ ხო სისტემას, ხო? გეუბნებით, საუბრობ დამაცადეთ, გეტყვით ყველაფერს. მეორე ფაქტი არის ის, რომ გორელი ბძანდებინა, კარგად მოგეხსენებათ, ველობილიკების ამბავი, რომელშიც დაიხარჯა 56.700 ლარი და ერთ კვირაში ეს ველობილიკები ახლიდან გასაკეთებელი გახდა, რომელიც არ ფათაშორის ამ თემაზე ნორმალურად თემოხუბულურს ვესაუბრეთ და აღნიშნა, რომ ნამდვილად უნდა შეიცვალოს რაღაცა სტილი იმ კომპანიის მიმართებაში, მერიის დამოკიდებულება, რომელიც ამ პროექტებს არ მიყავთ ბოლომდე, უხარისხოდ ასრულებენ ამ პროექტებს და უნდა იყოს რაღაცა სახელმწიფო მექანიზმი მათი დაჯარიმების ან ასე შემდეგ და 9 წლის განმავლობაში მესმის ერთი და იგივე რა უნდა იყოს გაკეთდება, აი ამის მერე ეს იქნება. რეალურად, აი ქალაქში ვცხოვრობ, მითხარი რა გაკეთდა? წელწადნახევარი აკეთებენ ეგრეთ წოდებული ლენინის ქუჩას, რომელიც უნდა დამთავრებულიყო 8 თვეში. წელწადნახევარი აკეთებენ და ვერ მიიყვანეს ბოლომდე. იმ ფონზე როცა მთლიანი ქალაქი არის რესტავრირების, მაგას თავი დავნებ. კი, ხლა კიდევ გეუბნები, რომ მე დივიდენდებს არ დავიწერ და სულ ხლა ბოროტი ადამიანი არა ვარო, ცუცუდი ვილაპარაკო, მაგრამ კი, როგორ არა, ქვაფენილებს აკეთებენ, რაღაცები კეთდება, როგორ არ კეთდება, კაცო. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ხო საუბრობთ იმაზე, რომ გორელ მოსახლეობას როგორ გაუონჯობეს და ცხოვრება. აქ ხო არ არის კონკრეტულად საუბარი ვინ, როგორ, ანუ პიროვნულად ყველას ყავს მეგობარი ქართულოცნებაში, არიან ადამიანები, ვინც მართლა ცდილობენ, რომ გააკეთონ კარგი
მაგრამ კიდევ იქ მივდივართ რომ სისტემა, თვითონ სისტემა და ინსტიტუციები ისე არის დაბეჭავებული, რომ გამორიცხული ერთმა კონკრეტულმა პიროვნებამ რამე სერიოზული შედეგი დადოს. ამაზეა საუბარი, თორემ მე კონკრეტული ადამიანების მტერი არ ყოფილვარ და არც არასდროს არ ვიქნები. 5 ივლისის მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით მაინტერესებს შენი პოზიცია, რას ფიქრობ? როგორ წარიმართა ეს ყველაფერი და ოპოზიციის მხრიდან და ჟურნალისტების მხრიდან იყო თუ არა სამართლიანი ის პროტესტი, რაც შემდგომში პროტესტი შემდგომ. ანუ აქციების შემდგომში. კი ბატონო, დავიწყოთ აქციების დრო. თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ეს იყო ერთ-ერთი სამარცხვინო ლაქა, აი მართლა ადამიანურად ვამბობ, იმიტომ რომ ჯერ ერთი იქ LGBT თემის ადამიანები არ იყვნენ. მეორე ადამიანთა გარკვეული ჯგუფი, რომელიც ქრისტეს სახელით მოქმედებდნენ, გამოვიდნენ, გოგოებს, ბიჭებს ხელები ურტყეს, თმებით იცრიეს და ბოლოს დააგვირგვინა ეს ლექსოლაშქარავას სიკვდილმა. ეს რამდენად არის მაგიდან გამოწეული, ეგ მეორე საკითხია, მაგრამ ფაქტი დადგა, ამ თემას მოყვა ეს და მივიღეთ ეს შედეგი. ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ საზოგადოება, როგორი ქვეყანა გვინდა. თუ გვინდა რომ ვიცხოვროთ დემოკრატიულ თავისუფალ ქვეყანაში, მაშინ რაღაცების დათმობა უნდა მოგვიწევს. რაღაცების დათმობა მოგვიწევს, იმიტომ რომ უმცირესობის წევრი იქნება, ეთნიკური უმცირესობის, სექსუალური უმცირესობის თუ სასულიერო უმცირესობის, იმ ადამიანებს, როგორც ჩვენ ყველას გვაქვს ამ ქვეყანაში თავისუფლად არსებობის უფლება. ეს თუ არ გავაცნობიერეთ, გამორიცხული და შედეგი რა მოყვა ამ ყველაფერს? ეს LGBT თემის წარმომადგენლები უფრო გაძლიერდნენ. ამ ჰომოფობიური საქციელის ფონზე მათ მიიღეს გრანტები, დაფინანსება, საერთაშორისო გვერდზე დგომა, აღიარება. ეგრე უნდა მეთქვა ზუსტად ეხლა, რომ აღიარება მარტივად ადგებოდნენ, ჩაიულიდნენ, თუმცა არაფერი არ მოყვებოდა, მაგრამ იცი რა, მე უფრო მგონი. მაგრამ არსებობს რაღაცა ფორმა, ხო? რა თქმა უნდა, მე თანხმობ, მესმის რომ ცივილიზებულ სამყაროში გვიწევს ფორმა, არსებობს, კი, ცხოვრება, მაგრამ არსებობს ფორმა. კი. ამ ქვეყანაში, საქართველოში, მე ვფიქრობ, ეს ჩემი სუბიექტური ნაწილია, ჩემი აზრია, რომ არ დაუშვებს ქართველი ერი ამ ყველაფრის პოპულარიზაცია, რეკლამირების პროცესს. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მეორე მხარე ავიღოთ. ჩვენ ქრისტიანი ერი ვართ. ანუ ერთმანეთის მიმართ სიყვარული უნდა გამოძრავებდეს. თუ შენ გამოდიხარ ქრისტეს სახელით, მოიქეცი როგორც ქრისტე იქცეოდა. თუმცა არავინ არ იცის იქ კიდე რა მოხდა. თუ არა, რა თქმა უნდა, და სახელმწიფო იმიტოა სახელმწიფო, რომ ეს ყველაფერი, ანუ მე რომ მეუბნები რომ თავარი არქი პირობითად იტყუება, მოდი სიმართლე მაჩვენე და დაგიჯერებ. მაგრამ როცა იძახი რომ მე ის მატყუებს და ფაქტს არ მიდებ, ხო? ნუ ძნელია რა სახელმწიფო როცა ხარ არენ, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ყოველთვის მეც მოვითხოვთ ხელისუფლების მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს ესეა. მაგრამ იცი რა არის ლევან, აი რაზეც საუბრობდით, რომ თუ ჩვენ ვართ ქართველები, მართლმადიდებელი ქართველები, ტრადიციების მოყვარული ქართველები, ჩვენ შეგვიძლია კაცურად, ქართულად, ტრადიციულად ჩვენს გავაპროტესტოთ. იმათზე მეტი არ გამოვალთ. იქით თუ იქნება 5000 ადამიანი, ჩვენ ვიქნებით წყნარი მშვიდი ლოცვით 200000 ადამიანი. და ის უცხოეთიც რო შეხედავს ამას, ხო? ის უცხოეთიც გეტყვის რო აი ბიჭო არ უნდათ რა ის და მოდი არ გვინდა და ეს გვინდა რა, იმიტომ რომ საქართველოს ისეთ სტრატეგიულ ადგილზეა განლაგებული, რომ ჭირდება, არ დაქთმობს, მარტივია რა. და ანუ მეც პირადად რომ მკითხო, მეც დასავლეთი მირჩევნი. დასავლეთი გირჩევნი. კი, რა თქმა უნდა. ჟურნალისტების მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით მინდა კითხვა. როგორ თვლი, არის თუ არა ეს ორბანაკად გაყופיლი ჟურნალისტთა სამყარო საქართველოში? რა თქმა უნდა, მე რო არ თქვა, ეგ ისედაც ნათელია. უბრალოდ რა არის, ცი? ანუ მე ყოველთვის, აი ჩემ სოციალურ ქსელს ვინც ადევნებს თვალყურს, ყოველთვის
არ ვაკრიტიკებ მარტო ერთს და მეორეს. Ჩემ აზრს ვან ვაფიქსირებ და აი 1 საათის წინ ზუსტად ეგ დავწერე რომ საქართველოს არ ყორია რუსეთის შემდეგ ნაციონალზე და ოცნებაზე დიდი მტერი. Და რატო გეტყვი? Ეს მედია საშუალებები. Ინდა ნაციონალების მხარეს, გინდა ოცნების მხარე. Დიდი დოზით უფრო ოპოზიციური მედიის წარმომადგენლები ავრცელებენ ბევრ მართალსაც ამბობენ, მაგრამ ავრცელებენ ფეიკებს. კი. რომლებსაც ხალხი ისრუტავს. Მე მიდის უკვე სოციალურ ქსელში ერთმანეთის დაჭმა. ლევან, შენს გექნება. კი, კი. ქართველები ერთმანეთს რა რეებს ეძახიან და რას კადრულობენ? Თუ ოცნების პოზიცია არ მოგწონს, ნაცი ხარ, მეცოცხე ხარ, თუ ოცნების პოზიცია არ მოგწონს, მისახარ რა, რა ქვია, უფრო სწორად, ნაცების პოზიცია თუ არ მოგწონს, ქოცი ხარ. საბოლოო ჯამში ადამიანებს ეკარგებათ ყველაფრის ორი, იმიტომ რომ მე პირადად არც ერთი თუ ქართულ ტრადიციულ შეეხები რუსეთს. რუსეთუმე, რა თქმა უნდა, არც ეგ არის სწორი და აი რაღაც ბალანსი უნდა ვიპოვოთ რა. ახლა ჟურნალისტებს რაც შეეხებათ, მართალი ხარ, ბევრ შემთხვევაში ამ მეც გაუღიზიანები ვარ, არც მე მომწონებია, მაგრამ უბრალოდ ამიღია პულტი ლევან და გადამირთვია. მესმის, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც არ რთავენ და ზომბებულები უყურებენ ამ ყველაფერს კი. ეს ტელევიზიის ბრალია? მე ვფიქრობ მენტალიტეტის ბრალია. მე უფრო მგონია რომ ადამიანის ბრალია. გაუნათლებლობი? ხო, უფრო. Ну, ყველა ზედი პრობლემა საქართველოსში გაუნათლებლობა, განათლების პრობლემა, ну, ახლა მე რო არ თქვა, აგერ კლევემაც დაადასტურა. Ну, ელემენტარული წაკითხულის გააზრება გუჭირს. Და შესაბამისად ისე ვიქმივდივართ ლევან, ჩვენ თუ გვინდა დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება ყველა უნდა აკეთოს, მაგრამ ერთი რამე არის. როცა ჩვენ გამართული ინსტიტუციები გვექნება და ჩამოვყალიბდებით როგორც სახელმწიფო, მაშინ ტელევიზიასაც დაარეგულირებს ეს პროცესები. თვითონ ზნეობის პროცესი გერმანიაში რაც მოხდა, აგერ ერთი კვირის წინ ჟურნალისტი არასწორად, არაეთიკურად მოიქცა და დირექტორმა გაუშვა სამსახური. ამიტომ სანამ ჩვენ ჟურნალისტები, მაგრამ ანკ პირიქით არის. Სანამ ჩვენ ჟურნალისტებამდე მივართ ლევან, სანამ ჩვენ მანამდე იმდენი გზა გვა გასავლელი, ეუნე შეუქცევადი პროცესია. რაღაცის განვითარებას მოსდევს მე რაღაცის განვითარება. Და ესეა, მთავარია რომ ინსტიტუციები იყოს ძლიერი. სასამართლო ინსტიტუცია, თუნდაც ცესკო, რავი, ათა საკონსტიტუციო სასამართლო, ასეთი ინსტიტუციები, პროკურატურა, ასეთი ინსტიტუციები, როცა იქნება გამართული, სხვა ქვეყანა გვექნება და სხვანაირად წავალთ რა. ეხლა ჩვენ ქვევით პრობლემა იყოს და თავიდან დავიწყოთ პრობლემის მოგვარება არ გამოვიდა. ეხლა ესეთი მედია ჩაახშო, ეგეც არ გამოვიდა. აქ უფლება და არსებობს რა. და არავის არ აქვს იმის უფლება, რომ ის გააჩუოს. მე შეიძლება რაღაც არ მომწონს, არც იმის, მაგრამ მე რო არ მომწონს, ამით არაფერი არ წყდება. შეიძლება ეხლა ჩვენი საუბარი ვიღაცას არ მოწონს. მაგრამ ამის გამო მე და თქვენ ხო არ შევწყვეტავთ საუბარს, არა? ესეა დემოკრატია, ესეა. თუ გვინდა ავტოკრატია, მაშინ წავიდეთ და თქვათ, რომ ვართ ავტოკრატიაში და ავტოკრატიაში ვიყოთ, თუ დიქტატურა გვინდა, მაშინ კი ბატონო. მაგრამ ვამბობთ, რომ დემოკრატია გვინდა და ჩვენი ხელითვე ვიჭრით ჩვენ თავს, რომ არ ვიქცევით ისე როგორც დემოკრატიულ ქვეყანაში. ეს მე ვფიქრობ, არამხოლოდ ხელისუფლების ბრალია, თითოეული ადამიანის ოპოზიციონერის ბრალია ვფიქრობ ას. ეს მარტივ რამეს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, აგერ ოპოზიციის წევრი ვარ, რა თქმა უნდა. ცალსახად, საერთოდ როგორ არის იცი? ერთი მხარე არასდროს არ არის დამნაშავე. ყოველთვის ორი მხარეა დამნაშავე, რა. აქ მიდის როგორი რაღაც, იცი? უკვე ხალხის არჩევაზე, რა. ანუ ჩვენ ხო რეალურად ჩვენ ვართ როგორი პარტიები? ანუ 5% მაქსიმუმ არის ორი პარტია, კოცი და ნაცი, რომელმაც შეჭამა საქართველოში აბსოლუტურად ყველაფერი. აი აბსოლუტურად ყველაფერი. არ გაძლევენ საშუალებას, რომ პოლიტიკურად განვითარდე თუნდაც. ახალი სახეები წამოვიდნენ. რაღაცა სხვა, აი მაგალითად პიროვნება ა, პიროვნება ბემ ჩაანაცვლოს. არა. და საზოგადოებაში დაამკვიდრეს ესეთი განცდა, რომ პოლიტიკა არის ცუდი. იდეაში არ არის ცუდი.
უბრალოდ ამ ცუდ ადამიანებს აწყობთ რო ისეთ წესიერ ხალხს პატიოსან ხალხს ეგონოთ რომ პოლიტიკა არის ცუდი და დააკარგვინონ პოლიტიკაში წასვლის ბინძური პოლიტიკას ბინძური ადამიანები რა თქმა უნდა და კიდე რა არ მიყვარს იცი აი მე აპოლიტიკური ვარ როგორ ახარა პოლიტიკური ვერ ყველა ადამიანი არის პოლიტიკასთან პირდაპირ კავშირში პურს რო 10 თეთრი ემატება პირობითად პოლიტიკაა უკვე შენ გეხება მე მეხება ჩვენ ახლობლებს ეხება მოსახლეობას ეხება ხო ესია სანამ საზოგადოება არ მიხვდება იმას რომ შენ უნდა ადგე და რაღაც რო არ მოგწონს გააპროტესტო არამდე სულ ესე იქნება სისტემა უნდა შეცვალოს ხალხმა ჩვეულებრივმა აი გამვლელმა ხალხმა რომელსაც არ მოეწონა 10 თეთრის დამატება პურზე და გამოვიდა და გააპროტესტა ამ მე ვფიქრობ რომ ყველაზე ცუდი ის არის რომ ამდენი წლის მანძილზე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ 2012 წლის შემდეგ ეს კოჰაბიტაციის პროცესი ეს კინკლაობა ზუსტად ისახება საზოგადოებაში რა თქმა უნდა რა თქმა უნდა საზოგადოება არ არის იმდენად ძლიერი ლემან რომ რაღაც შეცვალოს არც ოპოზიცია არ არის მაგერ ვაღიარებ იმდენად ძლიერი რომ რაღაც შეცვალოს დავიღალეთ ნაცების ზახილით გავიგეთ რო ცუნები იყვნენ მაგალითად შარლ მიშელის დოკუმენტის ანულირებასთან და ეგ გაუგონარი მარაზმი გააკეთეს იქიდან გამომდინარე რომ ეხლა პატარა იმას გავაკეთებ რა ორივე მხარე ორივე მხარე იყო თუ არა პასუხისგებელი დოკუმენტი ხელშეკრულება ხო ისაა რომ თქმა უნდა ორივე უნდა შეასრულოს ორივე იყო პასუხისგებელი რა თქმა უნდა მაგრამ ოპოზიციურმა პარტიებმა რო არ მოაწერეს ხელი. და ოპოზიციური პარტიებმა არა, ოპოზიციურმა პარტიამ. პარტიამ ნაციონალური მოძრაობა არ მოაწერა ხელი, მაგრამ აქ რა არის მთავარი, იცი? ხელისუფლება ხარ. და ამ ყველაფრის გარდა გაბუნიასთან მივიდა კობახიძე გადაცემაში და ამბობს უბრალოდ აი ციტირებ მის სიტყვებს. მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობამ არ მოაწერა ხელი, ჩვენ ვრჩებით ამ დოკუმენტის ერთგულები და ბოლომდე გავყვებით მას. მერე გამოდის და ამბობს რომ ამ დოკუმენტის ანულირება მოვახდინეთ იმიტომ რომ განიმუხტა. განიმუხტა პოლიტიკური ხო, მაგრამ არა, ხო, მერე ანუ რა გამოდის? შენ იძახის სიტყვას და მერე იმ სიტყვას გადადიხარ, აღარ ასრულებ. არა, მე არც გამკირვებია სიმართლე გითხრა, მოველოდი კიდეც, მაგრამ ну ара майнц мецილად ხელისუფლების ბრალია რა იმიტომ რომ ის არის პასუხისმგებელი ამ პროცესებს თუმცა ნაციონალურ მოძრაობას გარკვეულწილად პოლარიზაციას ახდენს პოლიტიკური პროცესი იმიტომ რომ ვიღაცები არ გამოჩდნენ და ანუ მარტივად გეტყვი ნაცები და კოცები ერთმანეთს ყვებავენ რომ იყვნენ სიმბიოზია ხო რომ იყვნენ სულ გასაგები დღეს თუ არსებობს საშიშროება წეგან აღნიშნეთ რომ განიმუხტა რაღაც დონეზე პოლიტიკური კრიზისი დღეს თუ არის იმის საშიშროება და ეს არჩევნები თუ იქნება ამ საშიშროების დამწყები მექანიზმი ამ პოლიტიკური კრიზისის დაწყების როგორ ფიქრობ მე ვფიქრობ რომ ამ არჩევნებმა მანამდე დაлагდება იმიტომ რომ დიპლომატიურმა კორპუსმა და ზოგადად ამერიკის ელჩმა და საელჩომ ისეთი განცხადებები გააკეთეს მგონია რომ ოცნებას თავისი სიტყვის უგანწყალება მოუწევს იმიტომ რომ არ არსებობს ვერ გამახსენებ თქვენ ფაქტს დიპლომატ აი საქართველოსთან მიმართებაში ამერიკის დიპლომატიური ენის დროს აი როგორც გველაპარაკება დიპლომატიურად აქ დროს სიტყვა გაბრაზებულები ვართ ეხსენებინა. აღშფოთებულები? აღშფოთებულები, შეშფოთებულები, კი ბატონო, რამდენიც გინდათ, მაგრამ გაბრაზებულები სიტყვა იყო პირველად ნახსენები. მე შემდეგ ამერიკის ელჩმა მეორე განცხადება გააკეთა, რომ იმედია ამ შეთანხმებას შეასრულებენ და მე არ მგონია ოცნებას იმხელა გამბედაობა კონდეს, რომ ეგ მაგ ადამიანის მაგ ქალის წინააღმდეგ და ზოგადად სახელმწიფოს წინააღმდეგ წავიდეს. თვლი თუ არა რომ საქართველოში წამყვან პოლიტიკურ პროცესებს მართავს დასავლეთი. პოლიტიკურ პროცესებს არ მართავს. დასავლეთი მართავს დასავლეთი დებს საქართველოში ფულს რომ განვითარდეს საქართველო. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ სრული კონტროლი მოიპოვოს. რა თქმა უნდა.
arts ereva aras dros eget sakitxebshi, magram როცა შენ ეძახი სტრატეგიულ პარტნიორს, როცა გეხმარება, როცა რაღაც გიჭი შენ გულზე დგას. ამდენ წლის განმავლობაში ლევან მილიარდობით ლარი აქვს საქართველოს ბიუჯეტში, აკრიდგინა კულტურული მემკვიდრეობები, გიკეთებდა, გაგიკეთა ბაგრატი, გააკეთა გელათის რესტავრაციის რესტავრაციას ეგაფინანსებდა, ძალიან ბევრი საკუთარი იდენტობა შეგინარჩუნა მეტწილად. ამერიკის იმ საკუთარი იდენტობა შეგინარჩუნა და დღეს გეუბნება რომ უნდა იყო არ გეუბნება მაგას. Ra, რას გეუბნება? Ერთი საფარის ქვეშ, ერთი კანონის ქვეშ, ერთი რელიგიის ქვეშ. Ora, მაგას რატო გეუბნება? Სხვა ქვეყნები აიღე, სხვა ქვეყნებშიც არის ამერიკის ფინანსები, მაგრამ იმათ მაგას არ ეუბნება. Არ ჩვენ არ გეუბნება მაგას, რომ ერთი საფარის ქვეშ ვიყოთ. Მარტივ რამის ამბობს. გაძლევს ფულს, განავითარე ინსტიტუციები, გეუბნება. ადამიანის უფლებები დაიცავი და როდის დაგანებებო თავს? Ანუ თავს დამანებებს რა კუთხით იძახ? Ზოგადად ჩარევა, ზოგადად შედავა. ყველაფერში. Აბა ყველაფერს რას იძახი? ესე ყველა ძალიან იმაში გადავედით მე. ხო ჩემღრი. Არა. ყველაფერ, ანუ ყველაფერში ერევა, ამერიკა არ ერევა ყველაფერში. ამერიკა ერთადერთი ერევა იმაში, თუ საქართველოს კურს დაემუქრება საფრთხე. და მართალიც არის. Ra, საქართველოს მოსახლეობას დღეს რუსეთი უნდა? Არ უნდა. Მაგრამ ისე აჩვენებენ დღეს ზოგზოგიერთები, რომ ამერიკა ცუდია და იდეაში ამ თემის გაშლა უნდა მოხდეს. ეს არ არის. არავინ არაფერში არ ერევა. შენთან, ჩემთან, ნებისმიერთან არავინ არ მიდის და არავინ არ ეუბნება, რომ ესე იცხოვრე. ზუსტად დღეს რო აი ეს რადიკალური ჯგუფები ცემა ტყეპაზე რო არიან გადასულები და ტელევიზიები რო აქვთ და ინტერვიუებს რო წერენ. ზუსტად იმ ამერიკული დემოკრატიის დამსახურებაა და ეს პრორუსი ადამიანებზე მაქვს უფრო საუბარი. ზუსტად იმ ამერიკული დემოკრატიის დამსახურებაა რო დღეს ეგენი მაუწყებლობენ. თუმცა იყო რაღაცა მე გონია რამდენჯერმე დაუბლოკეს მაუწყებლობა შეუჩერეს. დაუბლოკეს ჰომოფობიური განცხადებების გამო. დაუბლოკეს ძალადობის მოწოდების გამო. აი ამის გამო დაუბლოკეს. ის გეუბნება რომ შენი კურსი კი ბატონო აპიარე, მაგრამ რო უკვე რო გადადიხარ ძალადობაზე, ეს უკვე სხვა რამეა. ნორმალურ ქვეყანაში ამაზე სისხლის სამართლის საქმე იყოს. ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში კიდე მოვიშველი გექნება შენ ნანახი, მაგალითად საფრანგეთში მრავალათასიანი ოჯახის სიწმინდეს დღესთან დაკავშირებული აქციები იყო. ჩვენ ეგრე გავაკეთეთ. მაგას გეუბნებით ხალხო, ჩვენც ეგრე გავაკეთოთ. ავდგეთ, დავიჭიროთ მართლმადებლებმა ჯვრები, ჩავიაროთ. 200,000-300,000 კაცი ჩაოლებრივად მოგროვდებით. ჩავიაროთ და ეს პრობლემა ჩათვალეთ რომ მოგვარდება. მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს რომ ამ რადიკალურ ჯგუფებსაც აწყობს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ის ამერიკის დასავლეთისგან იღებს და ფინანსებას, იმიტომ რომ დასავლეთი ხედავს, რომ ამათ ჩაგრავენ ესენი კიდე ჩრდილოეთიდან. მე მაგ ეგ მინდა ზუსტად რომ უმცირესობების დაჩაგვრის ფონზე მე ვფიქრობ უმრავლესობა უფრო ისჯება ამ შემთხვევაში. ხო, არსებობს მე გენდერული ბალანსიო. რა თქმა უნდა. არსებობს სექსუალური უმცირესობები, რელიგიური უმცირესობები. აი გენდერულ ბალანსზე ვილაპარაკოთ. 10-დან 9 გოგო გააჩერე და კითხე. არ გეტყვის რომ გენდერული ბალანსი მინდა. მაგრამ ეს არის იმ ფული ჭამია NGO-შნიკების ბრალი, ვინც ზედმეტად აპიარებენ ამ ყველაფერს, კაიგე? კი. თორე ხო ყოველას გვაქვს შეხება. მეგობრები ყავს გოგოები, აქვს სხვაგან, თუნდაც უფრო განვითარებულ ქალაქში. მაგრამ არც ერთ გოგოს 10-დან 9 თუ ძალიან მოწამლული არ არის გენდერული ბალანსი, არ უნდა. იმიტომ რომ მე ჩვენი კაცები ცოტა სხვანაირად იგებენ ამ გენდერულ თანასწორობას და ისეთ რაღაცებს ეუბნებიან ამ გოგოებს რომ ცოტა არაწყობთ არც იმათ და ესია, მაგრამ უყურე აი ნიკა ბასილაშვილის შემთხვევა ავიღოთ. ამ ხელა სპორტსმენი ადამიანი, უაპელაციოთ ეს ის რო არის ბაია პატარაია, რადგან ნიკას ცოლმა თქვა რომ ნიკა ჩემზე ძალადობდა, გამოვიდა და ნიკოლოზ ბაშილაშვილი პირდაპირ დააბულინგა და თქვა რომ მოძალადია. თუმცა ფაქტი არ ქონდა. რა თქმა უნდა, გამოძიების ყველანაირი და გარკვეული ამენჯოშინკების გარკვეული მასამ ეს აიტაცა
და Facebook-ში ძალიან ისე მოიტო. Magram ჩვენი საზოგადოება, ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენგან გასაკვირად ძალიან სწორი რეაქცია გამოავლინა ამაზე. Da, ucure, აქ რა შავდება, კაი Nicolae Basilașuș ბრალი ვერ დაუმტკიცეს. Მუხლი გადაკვალიფიცირდა და სხვა თემაზე მიდის ახლა. Მაგრამ ucure საზოგადოებაში როგორი რაღაც ეს Nicolae Basilașuș ხო გამართლდა. Სხვა მართ სხვაზე მართლა ვიღაცაზე რო იძალადონ, ესენი ისე აკეთებენ რომ შეიძლება იმ მართლა ნაძალადებს ხალხმა აღარ დაუჯეროს. Ხდებისა და შავებენ? Ესე ახლა უაპელაციოდ მე რო გამოვიდე და თქვენ რაღაცა დაგაბრალოთ ხო არ ვიქნებ და მე თელმა გორმა რო გაგლანცხოთ ხო? ხო უნდა დავამტკიცო გითხრათ რომ ესე აი ფაქტები მოვიყვანო. ხო და ამას აკეთებენ რა, ანუ წამლავენ საზოგადოებას. Ისინიც კი რა თქმა უნდა წამლავენ საზოგადოებას და მე ეს საზოგადოება ასე რომ თქვათ ნუ ახლა ყოველდღე რო ერთ ეგ რაღაც გესმის ხო? რაღაც მომენტში დაეჭვდები. ახლა შეიძლება ვიღაცას ყველა ზოგი არაუშეულო წופას არ ვაყენებ. ზოგი მთელი ცხოვრება ბაღში მუშაობს, რაღაც თავის საყვარელ საქმეს აკეთებს, ზოგი იქ, ზოგი იქ და იმაშვებიან რა, ცხოვრობენ. და იმას რომ ყოველდღე ეს ესმის, შეიძლება დაიჯეროს რაღაც ეტაპზე. ამიტომ ბალანსი უნდა ვიცოდეთ ვაფშე უკაც რაღაც საერთოდ ყველა სიტუაციაში რა. Ехла Nicolae Basilașuili, იმიტომ კი არ დავიცავი რომ სპორტსმენი იყო. მესმის. რა თქმა უნდა, ეგ ჩემი სუბიექტური დამოკიდებულებაა, მაგრამ იმიტომ დავიცავი რომ სიო ცოლმა თქვა და დამნაშავე ესე არ არის. ესე ისმით გენდერული ბალანსი. ხო, რა თქმა უნდა. იბეთ. რომ მე, იცი რა, მე უფლება მაქვს. უფლება 13 წლის ბავშვა ერთი კვირის წინ იყო ჭიათურაში დედას უჩივლა რომ დედამ დაუყვირა და ეს ბავშვი მაგრამ სოციალურ სამსახურმა წაიყვანა. Ну, ეხლა მე ესე ის NGO-შენ კი როგორ უყურებს? აბა რა, რას ქვია დაუყვირა. ხდები? ანუ საითკენ მივდივართ? ამათი მხრიდანაც მე ყოველთვის მაგას ვამბ, აი ვინც არ უნდა ვისაც არ უნდა კითხოთ, ჩვენ Facebook გვერდს გადახედეთ. ყოველთვის ვცდილობ რომ ერთი მხარე არ დავადანაშაულო, იმიტომ რომ არავისთან ვალდებული არა ვარ, ანგარიშ ვალდებული რომ კი ვარ პარტიის წევრი, ჩემი თავი ინოცოლო მე ვემხრობი ჩემ პარტიის მოსაზრებებს, მაგრამ გამორიცხულია მე პარტიამ ჩემი აზრის დაფიქსირება და ამიკრძალოს. ან მითხრას რომ ცოტა შეიარბილი, არა, გამორიცხულია. კარგი იქნება სრულიად ოპოზიცია და მათ შორის პოზიცია და ანალოგიურ იზიარებდნენ რასაც შენ ამბობ. რა თქმა უნდა. სწორი დაკოსით. ჩვენ საერთოდ როგორ არის? მე ვიცი ხოლმე ესეთი რაღაც. აი პარტიის აქტივს მიმართავ. ყველა ოპოზიციური პარტიის აქტივს პარტიის ერთგულება არნიშნავს ღირებულებების ღალატს. თუ პარტიასთან ხარ და შენ ღირებულებებს ღალატობ, იმ პარტიიდან უნდა წამოხვიდე. ვაიმე მეორე პარტიაში რო გადავიდე ხალხმა ის არ თქვას რომ პარტიიდან პარტია დადის და ის პარტია რასაც კადრულობს. იმასაც კადრულობ შენ, ეგ უფრო ცუდია, ვიდრე იქიდან წამოხვიდე, უკადრებელი არ გააკეთო და სხვა პარტიაში წახვიდე. ამ პარტიაში შენი ღირებულებები არ დაემთხვევა ამ პარტიის ღირებულებებს? არც ამ პარტიაში არ უნდა გაჩერდე რომ კიდევ იგივე შიშით რომ ვაიმე. ანუ ამ ყველაფერს ყვარყვარეობა არ ქვია. რატო ქვია ყვარყვარეობა? არა, მე შენ ხო ადამიანი ხო ხელისუფლებაში არ გადადიხარ. შენ ხო ოპოზიციის მტერს არ უერთდები. შენ გადადიხარ იგივე პარტია, იგივე მიდგომის პარტიაში, ანუ დასავლეთ ორიენტაცია და დემოკრატიული განვითარება იგივენაირ პარტიას ნახულობ და იქ მიდიხარ. აი შე რო ყვარყვარეები ძალიან ბევრი ზიან. ეხლაც ნაციონალებიდან დაპორტირებული ქოცები და დარწმუნებული ვარ, ეს მთავრობა რო შეიცვლება, როცა შეიცვლება იგივენაირად დაპორტირდებიან ოცნების წევრებიც და ჩაჯდებიან იმ თავრობაში. აი ეს არის ყვარყვარეობა. ვინც მიცნობს ყველამ კარგად იცის რომ მე არანაირი თანამდებობის პრეტენზია არ მაქვს. ხვალ რო აი ეს ჩანაწერი ხო იარსებებს? ხვალ რო მე და ჩემი გუნდი რამენაირად მოვიდეს ხელისუფლებაში, იქ არ იქნება რა ჩემი მხრიდან ვაიმე აი ხელფასი არ წამო. შიმშილით მოუკვდები, არ არის პრობლემა. მაგრამ უკადრებელს არ ვიკადრებ. ანუ უკადრებელში გულისხმობ თავმოყარეობა, რასაც ქვია და სინდისი. ანუ
რასაც არ კრძალავს კანონი, კრძალავს ზნეობაო და იმ ზნეობის იმას ვამბობ, რომ თუ არ მიღის, რავი, აი რა ფულად უგირთ ეგეთი რაღაცები ვერ ვიგებ, მართლა ვერ ვიგებ, რომ ყველაფერზე თვალს ხუჭავენ. საერთოდ ყველაფერზე თვალს ხუჭავენ. როგორ შეიძლება ნორმალურმა ადამიანმა 20 იუნიზე თვალი დახუჭოს? Aici e kitheb, aici rogor șeileba normalul madam, șeileba iho momhre, arari problema, coila upleba aruhar momhre, ihunen, arihunen, naționale bizdros, șudinoim brizgam pravible, vi, ho ihunen, ho, amasuam, magra, roidza hiro, es paușe bi utentnen, da, am paușe bi utentnen, am paușe bi utentnen, da, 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 ocupațiaze ras picrop. Rogor შეიძლება ეს პრობლემა გადაიჭრას. Ძალიან სენსიტიური და რთული თემაა, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ სპეცსამსახურები ან არ აკვავს, ან არ მუშაობენ, იმიტომ რომ გახელაძის ამბავი გახსოვთ და ორი რუსის გადმოსვლის და დაჭერის ამბავიც გახსოვთ. Თუ ვინმეს ოდნავ რამე გაეგება ამ სფეროში, ყველამ კარგად იცის, რომ ჩვეულებრივად გაცვლა ხდება. Და ეს სპეცსამსახურს მაშინვე უნდა გაეკეთებინა, მაგრამ რატომღაც არ გააკეთა. Სწორ იქნეს, რომ იმ გობოზოში გაცვალეს, ძალიან სწორ იქნეს, მივესალმები, მაგრამ ოკუპაცია, როცა გაა ქვეყანაში და როცა ყოველდღიურად ხდება პორტერიზაცია, გადმოწევა საზღვრის, ხო, დიპლომატიურ დონეზე უნდა გამკაცრო. Ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ მიხეილ სააკაშვილის დროს მიწები წავაგით და ნუ პროცესი დაიწყო მაშინ და გაგრძელდა დღემდე. Მაგრამ ერთ ფაქტს ვერ იტყვი, ვერავინ ვერ იტყვის ლევან, რომ 2008-დან 2012 წლამდე ომის მერე ეს ისინი გადმოწევა იყო. გადმოწევა არ ყოფილა. კი, დაკარგა, მაგრამ გადმოწევა არ ყოფილა. Რატო იცი? სპეცსამსახური მუშაობდა. Ხრა მე ტელევიზიაში ვერ ვილაპარაკებ რა როგორ რანაირად, მაგრამ ნუ ყველამ ასე თუ ისე მეტნაკლებად იცის სპეცსამსახური როგორც მუშაობს და რასაც აკეთებს და შესაბამისად მე ვთვლი ოკუპაცია ხო დასრულება ძალიან გრძელვადიანი პერსპექტივა. Მე პოპულისტური პოლიტიკოსებივით არ დავიწყებ აქ საუბარს, რომ მალე დავიბრუნებ და სოხუმში შევალ, მალე ვერ დავიბრუნებ. Ისეთი გეოპოლიტიკური ვითარებაა, რომ გამორიცხულია, მალე დავიბრუნოთ. მაგრამ დიპლომატიის დონეზე მაინც უნდა გქონდეს ისეთ პოლიტიკა, რომ ყოველდღიურად ახსენებდნენ ყველა ანგარიში, ევროპისა თუ ამერიკის დეპარტამენტის ანგარიში უნდა ახსენებდნენ, რომ საქართველო და საქართველო არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. ეს როცა იქნება, ხო, ნუ რაღაც ეტაპამდე გავწელავთ დროს და პირდაპირი გზა ხო არ არის საჭირო პირდაპირ რუსეთთან? პირდაპირ რუსეთთან. Მე ზოგადად ჩემ დამოკიდებულებას გეტყვი, ხლა პარტია რას ფიქრობს, ნამდვილად არ ვიცი, ზოგადად ოკუპაციაზე ვიცი, მაგრამ რუსეთთან პირდაპირ გზაზე, ნუ ზოგადად ჩემი პარტია მომხრია ყველანაირ დიპლომატიური ენით საუბრისა. მაგრამ როგორ წარმოგიდგენია თქვენ დიპლომატიური საუბარი ქვეყანასთან, რომელსაც ორი ულამაზეს მხარე წართმეულია? გეუბნება, რომ შენი არ არის. აი ესე ადამიანურ ენაზე რო თქვა, უბანში შენზე ძლიერი მეზობელი შემოვიდა, ორი ოთახი დაკეტა და გეუბნება, რომ ჩემია, სიო. ვერც სამართალს ვერ ნახულობ ვერსად. რა სიზა? რაღაცა ფორმა უნდა არსებობდეს. გეუბნები, ამ ეტაპზე ლევან არსებობს ფორმა მხოლოდ ერთი: დიპლომატია და საერთაშორისო ევროკავშირი, ამერიკა, რომელმაც ყოველდღიურად უნდა იმეოროს, რომ საქართველო არის ოკუპირებული. ნელ-ნელა მიძინებით ჩვენ ამ ტერიტორიებს დავკარგავთ. Აი ეს არის მთავარი გამოსავალი ამ ეტაპზე. გრძელვადიან პერსპექტივაში ნამდვილად ვერ გეტყვი, იმიტომ რომ აქ არის დამოკიდებული რუსეთის ფაქტორი, რამდენად ძლიერი ან რამდენად სუსტი იქნება. ესე იგი აბაშიძე კარასინის ინსტიტუტმაც ვერ გაამართა. Არა, რა თქმა უნდა, ნუ თქვენც ხო ნახეთ, უბრალოდ საუბრობდნენ ერთმანეთში, რავი, ისვენებდნენ. ყავას სვავდნენ. შეიძლება ქართული ჭაჭასაც, არ ვიცი. აა ოკუპაციას შევეხეთ და შენი პოზიცია ზოგადად კულტურის წარმომადგენლების მხრიდან ვიზიტებზე და ასე შემდეგ როგორ შეაფასებ? აი უბრალო ადამიანი რო ჩამოვიდეს, რომელიც ან თუნდაც ის სტუმრები ჩამოდიან და აქ ეს ოპოზიციური პარტიები
უქმნიან ისეთ იცი ალბათ ის. ხო, ეხლა რო ის იყო ლევლეშენკო და მანამდე პოზნერი იყო გვარად. პოზნერი რო კვერცხების ფონზე გააცილეს საქართველოს. ეხლა უყურე. იცი რა არის? ეს პოზნერი არის ამერიკელი ებრაელი, რომელიც ის რუსი ებრაელი, რომელიც არის ამერიკის მოქალაქე. რომელიც ხოლოს რუსეთ პუტინის პროპაგანდისტია და მას აქვს საოკუპაციის შესახებ კანონი დარღვეული. არის აფხაზეთში ნამყოფი და ნათქვამი აქვს განცხადებაც არის შემიძლია ლევან მე დაგილინკო ეს განცხადება რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო აღარაზრდოს იქნება საქართველოს შემადგენლობაში. აი სახელმწიფო რო ძლიერი იყოს, სახელმწიფო რო თავის ადგილას იდგეს, ეს კაცი საერთოდ არ უნდა შემოდიოდეს საქართველოში. მაგრამ უყურე, ოპოზიცია შენ მოთმინებას ამ შემთხვევაში შენ და მე ვერ მოვთხოვთ. შეიძლება ვიღაცისთვის არაესთეტიურია კვერცხის სროლა, გინება, ფურთხება, მაგრამ იცი რა, იქ არიან თავისუფალ საქართველოში დაბადებული გოგო ბიჭები, რომლებსაც უბრალოდ რუს ესეთი ადამიანების ძულთ. იმიტომ ძულთ, რომ უნდათ რომ ნახონ აფხაზეთი სამაჩაბლო და ვერ ნახულობენ. მოსმენილი აქვს 1000 ისტორია დედის წინ შვილის მკვლელობაზე, მე მოკლული შვილის თვალის ჭამაზე, თავის მოჭრაზე, დახრეტაზე და ესეთი ადამიანი როცა აპრავებს ამ ყველაფერს და იძახის რომ საქართველოს ტერიტორია და მე შენ ამას უშვებ, რა თქმა უნდა ეს რეაქცია გექნება და ვერ მოთხო. თორე ვიღაცისთვის შეიძლება არაესთეტიურია, მაგრამ მეც რო აი გეუბნები, მეც რო ყოფილიყავი, მეც ვესროდი, კვერცხსაც ვესროდი. თუმცა მარტო პოზნერი და ლევლეშენკო რა შემოიფარგლა. მე ვიძახი ქართველების ვიზიტებზე, მაგალითად სუხიშვილების ვიზიტებზე რუსეთში. არა, მე მაგალითად პირადად ტურუას ვიზიტზე და ასე. პირადად მე არ მაქვს მაგაზე გართულება. მეც არ მაქვს. ეს ადამიანი, ეს ჩემი სუბიექტურია. ხო, ეს იცი რა არის? ეს ადამიანის შეგნების ამბავია რა. ან უღირსწასვლა, ახლა მე რო ვიყო მაგალითად შერო იყო მაგალითად სტურუა. ხო, ნუ რავი, მე ახლა აქედან გეუბნები ლევან რო არ წავიტოთი. Просто ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე, მაგრამ ახლა რობიკო სტურუა რო წავიდეს და სპექტაკლი ჩაატაროს იქ ამის გამო შენ ამ ხელა პიროვნებას ამ ესეთ გენიალურ ადამიანს აგინო ლანძღორო რუსეთში მიდის თანორმაგი სტანდარტიც არ დაგავიწყდეს. ანანიაშვილი როცა ინიშნებოდა, ხო, იქ ვიღაცები გაჩუნდნენ და ანანიაშვილის ქმარი იყო ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. ხო, ეს ორმაგი სტანდარტიც არ შეიძლება. ეხლა მე სუხიშვილი აი ეს მინდა ზუსტად რომ აქამდე მივიდეთ ოპოზიციის მხრიდან. ესეთი რაღაცა გარკვეულწილად იქნება რაღაც თუნდაც ორმაგი სტანდარტი ისეთი რომ საზოგადოებას აზიზღებენ მე ვფიქრობ საკუთარ თავებს. ეხლა სუხიშვილემ აი გეტყვი რა. სუხიშვილემ თუ არ იმღერეს აფხაზეთში და ინტელიგენცია როცა ეწინა აღმდეგები ზოგადად. ხო, მით უმეტეს ოპოზიცია. ზოგადად ინტელიგენცია ინტელიგენცია ზოგადად ლევან საბჭოდან მონაშთი მგონია ინტელიგენციას ეძახდნენ რუსეთის ინტელიგენციას, მაგრამ მაგას თავი დაანები. უნდა იყო თუ ხარ ერთი ხაზის გამტარებელი. მოდი პირდაპირ ვისაუბროთ, ნაციონალურ მოძრაობაზეც ვისაუბროთ, კაცო რა. რატომ არ უნდა ვისაუბროთ? როცა ხარ ერთი ხაზის გამტარებელი და იძახი რომ აი ამას შენი პარტია იმიჯნება და მე იგივე შენთან ხდება და არც კარგს ამბობ და არც უს და გაჩუნდები და დაზვერვის პოზიციაში ხალხის რეაქციას ელოდები და მე თუ ხალხი სერიოზულ რეაქციას მოახდენ, მე ამოდიხარ და კი კი მართალი ხარ და ამ შენიას რიყავ. ხო, ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. ხო და თუ მეუბნები რომ მე მეორე პოლიტიკური ძალა ვარ და იცი რა, ამხენი მომხრე ვარ რა, მაშინ იმ ხელ 30%-ს რო იღებ, იმ ხელა პასუხისმგებლობის გზნობაც უნდა გქონდეს, რომ შენს უკან 30% დგას. აი გე და შენც ვალდებული ხარ იმ ხელისუფლებასთან ერთად რაღაც საკითხებში. და ნუ ახდენ ადამიანების შეცდომაში შეყვანას, ნუ აკეთებ. უთხარის სწორი, როგორი კარგიც არ უნდა იყოს და ცუდიც არ ბიჭო, სიმართლე უთხარ. იმიტომ რომ ანგარიშვალ შენ მეუბნებიო ქართული ოცნება ის არის, რა ქვია, ცუდია, იტყუება, ის არის და შენ ამ მრჩევლს რას უშვები? არატყუე, პაპა რას შვები?
იყო თუ არა მოტყუება თუნდაც პარლამენტში არ შესვლა ამ მრჩევლისთვის? რა თქმა უნდა, უნდა გენახა. Მე პირადად მომხრე ვიყავი. Მე ხლა ამბობ, რომ ჩემთვის მე უბრალოდ მინდოდა, რომ ეს ქაოსი დამთავრებულიყო. Და მინდოდა, რომ რაღაც შეთანხმებაზე შედი, მაგრამ თქვენ უნდა გენახათ საკუთარ მომხრეებში რა ხდებოდა. Საკუთარ მომხრეებში, ანუ მე ვფიქრობ ამ ნაბიჯებმა გარკვეულწილად წაართვეს ქვეყნის დიდი ოპოზიციური წესიტი, იმიტომ რომ მე რაც ნახე სოციალურ ქსელში. იი, კარგად მოგეხსენება, მეგობრები მყავს და კი. ასე თუ ისე ვიცნობ მაგათ აქტივს. მე რაც ნახე, შესვლამ სერიოზული ზიანი მიაყენა. სერიოზული ზიანი მიაყენა, იმიტომ რომ ამდენი ხანი რო იძახი რო არ შევარდო, ბრა, აი უნდა შევიდე ისე თემა, თორე მე მომხრე ვიყავი. მე თავიდან არა. შარლ მიშელი რო ჩამოვიდა, იმის მერე უკვე მომხრე ვიყავი, რომ მოიწერათ ხელი, მე რა წარმოვიდგენ ესეთი რაღაცა მოხდებოდა. ნეიტრალური საზოგადოების და მე აი ერთ რამეს გეტყვი. მე ვაფრთხილებდი სოციალურ ქსელში ნაციონალურ მოძრაობას, რომ ეს თქვენი ხელის არ მოწერა გახდება საბაბი. ხალხო და გაიგეთ, რომ ესე არ ხდება. ევროპარლამენტის თავმჯდომარეა კაცი მეთქი. ჩამოსული აი ბოდიში, აი ჟარგონისტვის წინ და უკან დარბის, იმიტომ რომ თქვენ რაღაც შეთანხმებამდე დაგიყო. თუ შეხვედი პარლამენტში, ეს ხელის არ მოწერა, რა ფენომენია ვერ გავიგე. ხო მაინ შეხვედი, მოაწერე. რაღაც პუნქტს არ ეთანხმები? იმ ერთი პუნქტის ამოღება არ იქნებოდა პრობლემა. ისეთი ფუნდამენტური თემა არ იყო იქ, რასაც არ ეთანხმებოდა. მე გეუნები აწყობ ეს ხას უსვავს, კი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, ხას უსვავს თუ არა, რომ უნდა შექმნან ესეთ სიტუაცია. რა თქმა უნდა, აწყობთ ერთმანეთი. მარტივად ცალსახად ნეიტრალური ადამიანი რო შეხედავს, ცალსახად აწყობთ ერთმან ერთმანეთით იკვებებიან. აი მარტივ რამეს გეტყვი. ქართულ ოცნებას როცა ცუდად დააქსაქმე, ეგრევე მიხეილ სააკაშვილი გამოდის ტელევიზორში. იწებს ლაპარაკს და ზუსტად მეორე დღეს 5-6%-ით იმატებს ქართული ოცნების რეიტინგი. თუ ჩემი არ გჯერათ, შეგიძლიათ შეამოწმოთ. როგორც კი ოცნებას ფუნდამენტური პრობლემა ექმნება, გამოდის იმ საღამოთივე მიხეილ სააკაშვილი და მეორე დღეს ოცნების რეიტინგი იწევს 5-6%-ით. და მე ჩემი მეგობრებისგან ქართული ოცნებიდან მოსმენილი მაქვს, რომ გვიხარიაო მიხეილ სააკაშვილი რო გამოდის ტელევიზორში. როგორ აფასებ თვითმართველობის დამოუკიდებლობის ხარისხს? ანუ დღეს დამოუკიდებელი თვითმართველობა არა გვაქვს. მიმულია ცენტრალურ ბიუჯეტზე. აი 2000 მაგრამ თავისუფლებას ხო გაძლევს? თავისუფლებას ცენტრალურ ბიუჯეტიდან მოდის, ხო? ეს გარკვეული. ხო, არა, იმებს გადამწყვეტ რაღაცებს ვერ აკეთებ შენით. ანუ ცენტრალური ბიუჯეტის ის გინდა. ოცნებამ ძალიან კარგი რაღაც გააკეთა თავიდან. თვითმართველობა რო გააკეთა და რომ მაგრამ მე რატო გააუქმა არ ვიცი. დღეს ფაქტიურად ფორმალურად არის ეს თვითმართველობა, იმიტომ რომ რაღაც მასშტაბური რო დაიწყო ქალაქში არ შეგიძლია. 1000 ინსტანცია და ნუ ზოგადად ბიუროკრატია ხო კლავს ამ ქვეყანას. ნამახან ჰესის სიტუაციაზე რა დადებითი და რა უარყოფითი მხარეები აქვს რო გეთხა? ნამახან ეს პირობითად ჰესები კარგია. არავინ არ იძახის ამას, რომ ცუდია, რა თქმა უნდა, მეტი ენერგია, ელექტროენერგია უკეთესია ჩვენთვის, მაგრამ კონტრაქტი გააქვთ რა ნახე. ხოთაშორის ღარიბაშვილმა ნახა კონტრაქტი და შეაჩერა, ხო? ხო, ანუ შეაჩერა. არ მოეწონა ხოთაშორის თვითონაც. უფრო მე უფრო მგონია, რომ ერთი გახარიას შუხში ჩადგა და მეორე ის, რომ ხალხის პროტესტიც არ იყო ნაკლებად კარგი, ის ცოტა რო არ გაჩერებული. რა თქმა უნდა. ოცნება როგორც კი ხალხი იწყებს პროტესტს მასშტაბურად, ოცნება ეგრევე უკანიხებს. მე ყოველთვის ეგრე იყო. კონტრაქტი კარგია თუ ცუდი? კონტრაქტი. არა, კარგია, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ის არის ცუდი, რომ აქამდე პროტესტამდე არ უნდა მიიყვანო. თორე პროტესტის მერე რაღაცას რო გააფუჭებდა ბოდიშს მოიხდი, ეგ არ არის გამოსავალი. არ უნდა გააფუჭო ხელისუფლება რო ხარ, თორე თუ გააფუჭე და სამჯერ ოთხჯერ ბოდიში მოიხადე, მე რაღა აზრია. მე სხვა რამეს ვამბობ. ნამაჰა ჰესის პირდაპირ ვამბობ. ნამაჰა ჰესის კონტრაქტი არის დანაშაული. რომელზეც აი
ha, 5-6 კაცი, ვინც იყვნენ უშუალოდ ჩართულები, სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში უნდა მიეც. იმიტომ რომ ეს არის 99 წლიანი, ან 100 წლიანზე იყო, ან 50-იანზე, ბოდიში, ეგ პუნქტი ზუსტად არ მახსოვს. Მაგრამ გასხვისება, მერე 15 წლის მერე შეუძლია რომ შენ დენი არ მოქცეს და ისე გაიტანოს. Ანუ სულ თავისუფლებას აძლევ. Იქ აღარ ვლაპარაკობ იქ რა ინფრასტრუქტურას მოაწყობს. მარტო ჰესი არ იქ, იქ ბევრი რამე შეუძლია გააკეთოს, ისე რომ შენ ელემენტარული აი ლარიანი არ გხდება და სახელმწიფო ინტერესის ადიკვეთება აქ ვერ ვიგებ რა. მართლა ვერ ვიგებ და იქნებ ვიღაცა მაგვიხსნას ნორმალურად, რომ არა ხალხო კარგია და იქნება გავიგოთ. იქნებ მართლა წაკითხულის განაზრების პრობლემაა და ვერ გავიაზრეთ. წაკითხულო, მოგვიყვეს ვიღაცა კონკრეტულად, რომ აი ესეი, ამიტომა კაი და რაზე აპროტესტებ. გავიგებ. არც გველაპარაკებიან, ეს არის უბედურება. გასაგებია. აა ბოლო კითხვით შემოვიფარგლები. გიორგი, შენ რას უსურვებ ზოგადად? გორს საქართველოს და ჩვენ რეგიონს. აი, გორი როგორი ქალაქი მინდა იყოს, აი პირდაპირ და ალალად, როგორც გორელი კაცი ისე გეუნევით რა. აა მინდა რომ ქალაქში რომ გამოვალ ვიღაცა ნაგავში საჭმელს არ ეძებდეს. ვიღაცა ნორმალურად გაიაროს გზაზე. აცული იყოს ვიღაცა რომ გამოვა რა უნდა შეაწუხოს. ესეთი ქალაქი მინდა, ამისთვის ვიბრძვი. ჯერ ჩემი ქალაქი მინდა, მე ჩემი ქალაქისთვის ვიბრძვი და მე მთლიანად საქართველოსაც ეშველება ალბათ. პატარ-პატარიდან უნდა დავიწყოთ და ქვეყანაც ესე აღშენდება. ოღონდ შუღლისა და ბოღმის გარეში რა, ჩემთვის ნაციკოცი არ არსებობს რა. აი პირდაპირ ვამბობ. შეიძლება პოლიტიკურად არ ვეთანხმები და ვაკრიტიკებ, მაგრამ პიროვნებები არსებობენ იქაც და იქაც კარგები რა. მინდა რომ ერთი საერთო მიზანი გქონდეს. შეიძლება პოლიტიკურად განსხვავებული აზრი გქონდეს, მაგრამ ერთი მიზანი გქონდეს ჩვენი ქვეყანა რო გახდეს წარმატებული. მე თანამდებობაზე დავჯდე და შენ არა ეგრე არ გამოვა რა. იქნებ შენ უკეთესი ხარ ჩემზე და შენ უნდა დაჯდე. აი ეს უნდა ვისწავლო და ერთი რაღაცა, სანამ ამ ქვეყანას ის ხვისი შვილი და ჩემი შვილი იარსებებს, მანამდე არაფერი არ გუშვილი. აი როცა გავიაზრებთ, რომ იმ ხვისი შვილის ადგილზე შეიძლება ხარ ჩვენი შვილი აღმოჩდეს, მაშინ შეიძლება ამ ქვეყანას. მანამდე. გასაგები. ხმის მადლობა ჩემი გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი გახლდათ შიდა ქართლის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ლელოდან, ყოფილი თავმჯდომარე ლელოდან გიორგი მელაძე და ამჟამად ლელოს წევრი.